ზილსა და სიკვდილ შორის დამაბნეველი კავშირი დიდი ხანია ხიბლავდა გონებას. შეიძლება თუ არა ზილის აქტი იყოს პატარა სიკვდილის მსგავსი, რომელიც იწვევს ხელახლა დაბადებას გაღვიძებისთანავე? მიუხედავად იმისა, რომ ეს ცნება შეიძლება საშინელი ჩანდეს, ეს არ არის ახალი კონცეფცია. ყოველღამე ჩვენ ნებით ვემორჩილებით ზილის ჩახუტებას, უგონო მდგომარეობას, რომელიც გვაშორებს ფიზიკურ სამყაროს. ეს არის სფერო, სადაც სიზმრები და სიბნელე ერთმანეთში ირევა და ჩვენი ცნობიერება თითქოს დავიწყებას ეცემა. მიუხედავად ამისა, ყოველდილით ჩვენ გამოვდივართ ამ უფსკრულიდან ხელუხლებელი მოგონებებით და შენარჩუნებული იდენტობით. ეს ციკლური პროცესი მხოლოდ ბიოლოგიური აუცილებლობაა, თუ მას უფრო ღრმა მნიშვნელობა აქვს? შესაძლოა განასახიეროს ინტიმური ცეკვა სიკვდილთან? განვიხილოთ ზილსა და სიკვდილს შორის უცნაური მსგავსება. ორივე არის არაცნობიერის იდუმალი მდგომარეობა, ადამიანის გამოცდილების უნივერსალური ასპექტები. თუმცა არსებობს ფუნდამენტური კონტრასტი. სიკვდილი ნიშნავს შეუქცევად დასასრულს, ხოლო ზილი არის დროებითი პაუზა, განახლება, რომელიც გვამზადებს ახალი დღის გამოწვევებისთვის. მაგრამ რა მოხდება, თუ ყოველი გამოღვიძება არ არის მხოლოდ გაგრძელება, არამედ თავიდან დაბადება? რა მოხდება, თუ ყოველ გარიჟრაჟზე ჩვენ ვხდებით არა იგივე ადამიანი, რომელიც წინაღამეს ძილის სფეროში შევიდა, არამედ ახალი არსება, რომელიც სავსეა ჩვენი წარსულის მოგონებებით? ეს კონცეფცია ეჭქვეშ აყენებს ჩვენს გაგებას საკუთარი თავისა და ცნობიერების შესახებ. ბუნდოვანია საზღვრები სიცოცხლესა და სიკვდილს, რეალობასა და ილუზიას შორის. ამის შესასწავლად მოდით ჩავუღრმავდეთ ზილის მეცნიერებას, ფენომენს, რომელიც საუკუნეების მანძილზე აწუხებდა მეცნიერებს. როდესაც ჩვენ გძინავს, ჩვენი სხეული მონაწილეობს რიგრთულ ბიოლოგიურ პროცესებში სხვადასხვა ეტაპზე. მსუბუქი ეტაპებიდან, როდესაც ჩვენ ნაკლებად ვაცნობიერებთ ჩვენს გარემოს, ღრმა ეტაპებამდე, რომელიც ხელს უწყობს ფიზიკურ გამოჯანმრთელებას. ზილი გადამწყვეტ როლს თამაშობს ქსოვილების აღდგენის, სიძლიერის და იმუნური სისტემის გაძლიერებაში. ყველაზე დამაინტრიგებელი ეტაპია REM ზილი, რომელიც ხასიათდება ნათელი სიზმრებით და ტვინის გაზრდილი აქტივობით, რაც ხელს უწყობს სწავლას და მეხსიერების შენარჩუნებას. ტვინი ორკესტრირებს ამ რთულ ცეკვას, გამოყოფს ჰორმონებს, როგორიცაა მელატონინი, რომელიც ხელს უწყობს დაძინებას, და კორტიზოლი, რომელიც აადვილებს გამოღვიძებას. ჰიპოთალამუსი მოქმედებს როგორც შიდა საათი, რომელიც რეაგირებს ნათელ და ბნელ სიგნალებზე, რომლებიც არეგულირებენ ამ ჰორმონებს. ზილის მნიშვნელობა სცილდება უბრალოდ ასვენებას. ეს აუცილებელია ფიზიკური ჯანმრთელობის, კოგნიტური ფუნქციისა და ემოციური კეთილდღეობისთვის. ზილის მეცნიერები შედარება ზილის საბოლოო მდგომარეობასთან, სიკვდილთან, ავლენს დამაინტრიგებელ პარალელებს. ორივე გულისხმობს სენსორული აღქმის შეწყვეტას და ცნობიერი აზროვნების შეჩერებას. მაგრამ სიკვდილი მუდმივი მდგომარეობაა. ძილში ჩვენი ცნობიერება უბრალოდ ცვლის სიჩქარეს. ნაცნობი სიფხიზლის რეალობიდან გადადის სიზმრებით სავსე სფეროებში. ჩვენი გრძნობები, მიუხედავად იმისა, რომ მიძინებულია, ნაწილობრივ აქტიური რჩება. თუმცა ითვლება, რომ სიკვდილი არის მდგომარეობა, რომელიც მოკლებულია ცნობიერებას და სენსორულ აღქმას. ის არის აბსოლუტური დუმილის სამეფო. ეს მკვეთრი კონტრასტი ბადებს ღრმა კითხვას. როცა გძინავს, ვარსებობთ თუ არა ცნობიერების განსხვავებულ მდგომარეობაში? მხოლოდ გაღვიძებისთანავე ვუბრუნდებით იმავე ფიზიკურ სხეულს და გონებას? სიკვდილთან ერთად ცნობიერება თითქოს წყდება, ჩვენი არსებობაც მთავრდება, თუ ჩვენი არამატერიალური და განუსაზღვრელი ნაწილი აგრძელებს არსებობას? მრავლადაა კითხვები. გაღვიძების შემდეგ იგივე ადამიანი ვართ თუ ახალი ვერსია, ძველი მეს ასლი? რას ამბობს ეს ჩვენს იდენტობაზე, არსებობას და რეალობაზე? ამ კვლევებს მივყავართ ფსიქოლოგიური და ფილოსოფიური სპეკულაციების ლაბირინთში, რომელიც იკვლევს ცნებებს, როგორიცაა მეხსიერება, ცნობიერება და პიროვნული იდენტობა. მეხსიერება, ძაფი, რომელიც აერთიანებს ჩვენს გამოცდილებას ჩვენი ცხოვრების გობელენში, მთავარ როლს ასრულებს. თუ ჩვენ ვიღვიძებთ ხელუხლებელი მოგონებებით, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ საკუთარი თავის გაგრძელება? ცნობიერება, რომელიც ზილის დროს ჩერდება, ხელახლა იბადება გაღვიძებისთანავე. აჩენს კითხვას წარმოადგენს ეს ხელახალ დაბადებას თუ ახალ დასაწყის? პიროვნული იდენტობა, ჩვენი თვითშეგნების ბირთვი, მოითხოვს შემდგომ გააზრებას. სტატიკურია თუ თხევადი, ყოველ წამს ვითარდება? თუ ეს უკანასკნელი, მაშინ გამოღვიძება შეიძლება ჩაითვალოს როგორც მეტამორფოზა, დახვეწილი ცვლილება საკუთარ თავში, რომელიც ხდება ზილის საფარქვეში. ამ კითხვებზე არ არსებობს მკაფიო პასუხები, რომლებიც შექმნილია ფიქრისა და ცნობისმოყვარეობის გამოწვევისთვის. ისინი ეჭქვეშ აყენებენ ზილის, სიკვდილის და არსებობის ბუნების ჩვენ გაგებას. არის თუ არა ყოველი დღე ახალი სიცოცხლე, ხელახლა დაბადების შანსი, თუ ზილის სფეროში დარჩენილი ძველი მეს გაგრძელება? როდესაც ჩვენ ვიკვლევთ ზილისა და სიკვდილის საიდუმლოებებს, მათი მსგავსება და განსხვავებები კვლავ აბნევს ყველაზე გამჭრიახ გონებასაც კი.
ზილი თავისი ღამის რიტუალებით, რომლებიც აუცილებელია გადარჩენისთვის, სავსეა საიდუმლოებებით, რომლებიც სცილდებიან მეცნიერულ გაგებას. სიკვდილი და ძილი, საყოველთაო გამოცდილება, ყველა ცოცხალი არსების მიერ სვავს კითხვებს არსებობის არსის შესახებ. ყოველ დილით ახლიდან დაბადების ან სიცოცხლის გაგრძელების საკითხი ავლენს უამრავ ფსიქოლოგიურ და ფილოსოფიურ ნიუანს. გადავყავართ თუ არა ძილს არარაობის მდგომარეობაში მხოლოდ იმისთვის, რომ ხელახლა დავიბადოთ ყოველი გამთენიისას. Თუ ეს არის უბრალოდ პაუზა, ცნობიერების შეჩერება, როდესაც ჩვენი ფიზიკური მე მოგზაურობს მკვდრების სამყაროში. პასუხები რჩება გაუგებარი, იმალება ადამიანის გონების საიდუმლოებში და ცხოვრების სირთულეებში. ძილი და სიკვდილი, ჩაქსოვილი მათ იდუმალ ცეკვაში, იწვევს დებატებს, შთააგონებს აზროვნებას და სვამს კითხვებს ჩვენი რეალობის შესახებ. ყოველი დილა თავიდან დაბადებაა თუ გაგრძელება, საიდუმლო გრძელდება და გვახსენებს ცხოვრების მოგზაურობის სიმდიდრესა და სიღრმეს. შესაძლოა ყოველ ღამე მცირე სიკვდილს განვიცდით, რათა ხელახლა დავიბადოთ გამთენიისას.